საუბრეთ საქართველოს ევროკავშირის ორმხრივ ურთიერთობებზე და იმ ინიციატივებზე, რომელიც უახლოეს მომავალში სამეზობლო პარტნიორობის ფორმატით იგეგმება. Იმედი მაქვს, რომ უახლოეს წლებში ჩვენ გვექნება კონკრეტული შედეგი ევროკავშირთან ურთიერთობაში და საქართველო იქნება თვისობრივად და ხარისხობრივად უფრო ახლოს ევროკავშირთან, ვიდრე ის არის დღეს, ან ვიდრე ის ყოფილა როდესმე. Მეორე მიმართულება საუბრის იყო რეგიონული უსაფრთხოება, ვისაუბრეთ ევროკავშირის მისიის როლზე, ჟენევის პროცესში ევროკავშირის როლზე და ზოგადად ქართულ-რუსულ ურთიერთობებში იმაზე, თუ რა შეიძლება გააკეთოს ევროკავშირმა და რა პოზიცია უნდა გააგრძელოს ევროკავშირმა იმისთვის, რომ საქართველოს უსაფრთხოება და რეგიონული უსაფრთხოება იყოს უფრო დაცული. Და მესამე იყო ბუნებრივია საქართველოში მიმდინარე რეფორმები, მზადება საპარლამენტო არჩევნებისთვის. Საკმაოდ კარგად მზადდება ინფორმირებული ევროკომისარი ზოგადად საქართველოში მიმდინარე პროცესებზე და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და პოზიტიურია ის ფაქტი, რომ მასთან შეხვედრაზე შევთანხმდით, რომ ევროკავშირი უფრო ფართოდ იქნება წარმოდგენილი არჩევნებზე. ვისაუბრეთ რამდენიმე სხვა პროექტზე, რომელიც საშუალებას მოგცევს ევროკავშირი იყოს უფრო მეტად ჩართული წინასაარჩევნო პროცესში, უფრო მეტად ჩართული თვითონ არჩევნების დღის ორგანიზებაში.